წერეთლის გამძირზე მდებარე მიკროსაფინანსო ორგანიზაციაზე თავდამსხმელი დაკავებულია. სამართალდამცველებმა ყველა მძევალი გაათავისუფლეს. არსებული ინფორმაციით შეიარაღებულ პირს, რომელიც მიკროსაფინანსო ორგანიზაცია MBC-ში შეიჭრა, 9 მძევალი ყავდა აყვანილი. Microsapinaso organizacija MBC-ში შეიარაღებული პირი დაახლოებით 17 საათზე შეიჭრა. Სოციალურ ქსელში თავდამსხმელის კადრებიც გავრცელდა, რომელიც შენობის შიგნით იყო გადაღებული. კადრებში ჩანდა, რომ შეიარაღებული პირი ნიღბის გარეშე იმყოფებოდა. ამიტომ მისი იდენტიფიცირება მალევე მოხერხდა. გავრცელებული ინფორმაციით ის ვინმე ლევან ზურაბაშვილია. მამაკაც ხელში სავარაუდოდ ყუმბარაც ეჭირა. კადრების მიხედვით თავდამსხმელი მისი საუბრის სტილისა და მანერების გათვალისწინებით სავარაუდოდ არაფრის ზამ მდგომარეობაში იმყოფებოდა. ახალგაზრდა მამაკაცი დეპუტატების პარლამენტში შესვლას და სამი კანონის მიღებას ითხოვდა. არის მოთხოვნა, არის ესეთი. პირველ შეიძლება საქართველოს ყველა პარლამენტარი, ვინც იყო არჩევნებამდე, ვინც იყო, ვინც არჩევნებში იღებს მონაწილეობას, ყველამ შეიძლება პარლამენტში არჩევნებში მიიღოს სამი კანონი. პირველი, აიძულო საქართველოს მასშტაბით ყველანაირი აზარტული თამაშები ბანკებს მიეცეს ბანკო უფლება 7% წლიური, რომ დავიღალეთ. სამი მუშაობარი კაშე ბანკებმა შეცვალეს, თანამედროვე გადაივლის პანდემია ვარანდებარი და ასადეს, ხო? წამლეთ კიდე, მოკუცი ხალხი თვალოთ ძირითადად წამლეთ. აძლევ 250 ლარს პენსიას. მე ეუნები წინასწარ აიღეთ შესხიო. აიღებენ წინასწარ შეს, რათა ვარდებენ პენსიასთან. რაც პენსია რჩება, წამლები გაურბილეთ და ეხლა ინდასაც გაკითხულობენ. ვიტყოდ, ცოტა შეამჩნიეთ ამ წამლების ფასი. დააკლოთ მაქსიმუმ მიეცეს 10% მოგების უფლება. მეტი არა. და მომწავს ხო, მაგრამ ეს იწოდონია მას პარლამენტარი, მაგრამ როგორ წი მილაგებული დაჭერით და დამალულად და მალულად კი არის. უნდა აღდგნენ და ფაქ ჩვენ ერის წინაშე ვისთანაც უნდა რომ იმსახურონ და მსახურობდნენ, აგლე და ფა. მეთახმები ან არ მეთახმები. ტერიტორიაზე, სადაც თავდამსხმელი შეიჭრა, დიდი რაოდენობით სამართალდამცველი იყო მობილიზებული. მათ გზის სავალი ნაწილი გადაკეტილი ჰქონდათ. მოქალაქეებს, რომლებიც მიმდებარე კორპუსებში ცხოვრობენ, გადაადგილების საშუალებას დროებით არ აძლევდნენ. რამდენი ხანია, როდამდენი ლოდოშვილი, აი როდამდენ, როგორ მივიდე სახლში დედა? კი, დიდუბე მეტრომდენ ვარ. ფეხი წავიდე, რა არის, რა წესია, რა ხდება, რა უნდა ამით მე ვერ გავიგე, რა, უკვე დავიღალეთ, ხალხო, დავიღალეთ. მომეთ ახლა ვეკითხები ყველა, არავინ ხმას არ მას, მამწებს არავინ პასუხს არ მაძლევს, წესიერი რომ ვიცოდეთ რა ხდება. ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში ეს კრიმინოგენური ვითარება გაიზარდა. ჩვენ ერთითვისინ გვახსოვს ასევე ზუგდიდში პოლიციის შენობის გვერდით რა ჩაიდინა ესებოამ და ჯერჯერობით ჩინაგასაკუთა სამისოს არა აქვს არანაირი პასუხი და ამავე დროს ხედავთ რომ ერთითვის თავზე ისე პოლიციის სამართველოს გვერდით გააკეთეს ზუსტად იგივე კრიმინალური დანაშაული ჩაიდინა კონკრეტულმა პიროვნებებმა. ანუ ჩვენ რო როდესაც ვიძახით და ვაპროტესტებთ, რომ სახელმწიფო გვაქვს წართმეული, სახელმწიფოს გვართმევენ, სახელმწიფოში არის კორუფცია, კრიმინალი, ეს გარკვეულ ჯგუფებს ქართული ოცნების ხელისუფლებაში არ მიაჩნიათ რეალურად და შედეგი არის ის, რომ წერეთლის გამზირი არის გადაკეტილი და ისევ ადამიანები არიან ძევლად დაყვანილი. ეს არის საშინელი ვითარება. რა ვიცი, ბაქში შევარდაო ის. ხო, ტერორიზმი. ოდამ ძევალი ყავსო აყვანილი. მომიტანა ამბავი ბიჭმა. რო ისო ასეთი ამბავიაო იქ? აი, როდის არაფერი ხმა არ გაგვიგია. პატარა ბანკია მანდ მიკროსაფინანსო. არ ვიცი რა ხდება ქვეყანაზე, რატოა ესეთი ამბავი? ჩვენი მანქანაა გაჩერებული. არ შემიშვეს რომ გამომეყვანა იქ და მანქანა და კი, სხვა არაფერი. წერეთლის გამძირზე მიმდინარე სპეცოპერაციასთან დაკავშირებით გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტრომ ცეცხლსასროლი იარაღის შეძენა შენახვა ტარებისა და ყაჩაღობის ფაქტზე დაიწყო.
მოლაპარაკებების მესამე რაუნდამდე რამდენიმე დღით ადრე ოპოზიცია ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩებს შეხვდა. კარ-ჰარცელის რეზიდენციაში დღეს ის ოპოზიციური პარტიები მივიდნენ, რომლებიც ოქტომბრის არჩევნების შედეგებს ბოიკოტს უცხადებენ და პარლამენტში შესვლაზე უარს ამბობენ. შეხვედრიდან გამოსული ლიდერები შეხვედრის დეტალებზე პირდაპირ არ საუბრობენ, თუმცა აღნიშნავენ, რომ ელჩები მათთან შეხვედრით პოლიტიკური სტაბილურობის მიღწევას ცდილობენ. გამოსავალს ისინი ეძებენ. გამოსავალი არის, რა თქმა უნდა, ის, რომ მიღებული იქნას ისეთი ორმხრივი გადაწყვეტილება, რომელიც უზრუნველყოფს პოლიტიკური ცხოვრების გაგრძელებას ქვეყანაში, რომელიც მოგვცემს შესაძლებლობას, რომ ასე ვთქვათ, შეწყდეს აქციები, მაგრამ რა თქმა უნდა, მე ავუხსენი ჩვენს მეგობრებს, რომ პრაქტიკულად პოლიტიკური სპექტრისათვის შეუძლებელია გადაწყვეტილების მიღება, რომ შევიდნენ პარლამენტში, რომელიც არის არალეგიტიმური, რომელიც არის გაყალბებით არჩეული. ჩვენ ზადვართ ვიმუშაოთ მათთან ერთად იმისათვის, რომ გამოსავალი მოიძებნოს პოლიტიკურ კრიზისიდან. პოლიტიკურ კრიზისიდან გამოსავალი ცივილიზებულ საზოგადოებებში არის ახალ არჩევნებზე შეთანხმება. საუბრის შინაარსის გატანა საერთაშორისო დიპლომატიური პროტოკოლებით არის დაუშვებელი და შეუძლებელი, თუ რა ვისაუბრეთ, მაგრამ ზოგადი პრინციპები, რის თაობაზეც მიდის საზოგადოებაში ვნებათა ღელვა და მათ შორის აი ეს დიპლომატიური მოლაპარაკებები ცნობილია და ახაც საიდუმლო არაფერი არ არის. ჩვენი პოზიცია 9-ზე 9-ია. ქართული ოპოზიცია აცხადებს, რომ ეს პარლამენტი არ უნდა შედგეს. კიდევ ერთხელ დავაფიქსირე მე ჩვენი პარტიის პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ გამოსავალი შექმნილ ვითარებაში არის მხოლოდ და მხოლოდ ახალი ხელახალი არჩევნების დანიშნაში. ეს იქნება 45 დღეში, როგორც მე ვთქვი უკვე, თუ ეს იქნება გაზაფხულზე, ყველა შემთხვევაში უნდა დაინიშნოს ახალი არჩევნები. მე ეს პოზიცია დავაფიქსირე. ევროკავშირის ელჩის რეზიდენციაში შესვლამდე მედიასთან კომენტარი გააკეთა საქართველოს ამერიკის ელჩმა. კელი დეგნანი პოზიტიურად აფასებს იმას, რომ პოლიტიკური პარტიები გამოსავლის პოვნას ცდილობენ. დეგნანი მიიჩნევს, რომ ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური კრიზისთან დაკავშირებული საკითხი არა ამერიკამ და ევროკავშირმა, არამედ საქართველოს პოლიტიკურმა ლიდერებმა უნდა გადაწყვიტონ. ძალიან პოზიტიური ნიშანია, რომ პოლიტიკური პარტიები ჯერ კიდევ ერთად მუშაობენ და ცდილობენ გამოსავალი იპოვონეს. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ევროკავშირმა არ უნდა გადაწყვიტოს საკითხი, საქართველოს პოლიტიკურმა ლიდერებმა უნდა გადაწყვიტონ. ისინი მუშაობენ იმისთვის, რომ ეს საკითხი გადაიჭრას. ჩვენ იქამდე ვუჭერთ მხარს ამ პროცესს, სანამ ისინი კონსტრუქციულად მსჯელობენ. ევროპულ საქართველოში აცხადებენ, რომ ოპოზიცია დიალოგისთვის მზად არის, თუმცა მძიმე პოლიტიკური კრიზისიდან გამოსაყვანად ხელისუფლებამ შესაბამისი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. პარტიაში მიაჩნიათ, რომ ელჩებიც სწორედ ამ მიმართულებით უნდა მუშაობდნენ. დღეს ნებისმიერი მოლაპარაკება არის ერთ თემაზე, როგორ მოხდეს იმ ძალიან მძიმე პოლიტიკური კრიზისის დაძლევა, რომელიც შეიქმნა საქართველოში არჩევნების შემდეგ. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და ამ შემთხვევაში ფასილიტატორი ელჩები, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების, ასევე ევროკავშირის არიან ამ პროცესში აქტიურად ჩართული, არის შეხვედრები. ოპოზიციას აქვს მზადყოფნა, გარდა ბუნებრივია იმ ძალიან კაფიო მოთხოვნების, რაც არსებობს, აქვს მზადყოფნა დიალოგის. დღესვე სოციალურ ქსელში ვრცელი სტატუსი გამოაქვეყნა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა სალომე სამადაშვილმა. ის წერს, რომ ოპოზიციის ამოცანა ახლა განსხვავებული საარჩევნო გარემოს მიღება უნდა იყოს. სამადაშვილი აცხადებს, რომ პარლამენტის ბოიკოტი არავისთვის არ იქნება გამარჯვება, ვინაიდან ერთპარტიული პარლამენტის მიღება ყველას წარუმატებლობას ნიშნავს. დღეს მოლაპარაკებები განახლდა და მეჩვენება, რომ ჩვენ საჯარო სივრცეში დისკუსია ერთ საკითხზე დავიდა, შევიდეს თუ არა ოპოზიცია პარლამენტში. ისე რომ ამ გადაწყვეტილების კონტექსტი გვავიწყდება, ნიშნავს თუ არა პარლამენტზე უარი არჩევნების გზით პოლიტიკური ბრძოლის წარმართვაზე უარს. თავისთავად პარლამენტზე უარი არც მიზანია და არც რაიმე მყისიერი ეფექტის მქონე საშუალება. ამას ვამბობ, რადგან არ ვაპირებ ვინმეს უთხრა, რომ პარლამენტის ბოიკოტი რაიმე სახის გამარჯვება იქნება. არა, პირიქით, ერთპარტიული პარლამენტის მიღება ყველას წარუმატებლობას ნიშნავს და ვინც ხვანაირად გეტყვით გატყუებთ. ქართული ოცნება დაზიანდება ერთპარტიული პარლამენტით, მაგრამ დიდი ალბათობით არც ისე, რომ ხელისუფლების შენარჩუნება 2021 წლის ადგილობრივ არჩევნებამდე ვერ მოახერხოს. თუ ოპოზიციას მოუწევს ადგილობრივ არჩევნებზე ბრძოლა, ამ არჩევნების მოგება და ამის საფუძველზე ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების მოთხოვნა, ვარაუდობ, რომ ეს სცენარი უფრო რეალისტურია. ამ შემთხვევაში მომავალი არჩევნებისთვის ხვანაირი საარჩევნო გარემოს მიღებაა ოპოზიციის ამოცანა და შესაბამისად ყველა გადაწყვეტილება, რომელსაც დღეს მიიღებს, ამ ამოცანის ჭრილში უნდა განიხილოს.
დღეს დილიდან შუა მავალ ელჩებთან მოლაპარაკებები განსხვავებული ფორმატით მიმდინარეობდა. კელი დეგრანი და კარ ჰარცელი პოლიტიკური პარტიების ლიდერებს ინდივიდუალურად შეხვდნენ. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ელჩებთან დაწყებული მოლაპარაკებები პოლიტიკურ კრიზისს წაადგება, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილება მართლმა გუნდმა უნდა მიიღოს. მართველი გუნდი იმედოვნებს, რომ ოპოზიციის წარმომადგენლების სახელმწიფოებრივად სწორ გადაწყვეტილებას მიიღებენ და პარლამენტში მუშაობას გააგრძელებენ. ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი აცხადებს, რომ საქართველოს მოსახლეობა მარჩევნებზე მიიღო გადაწყვეტილება, როგორი შემადგენლობის პარლამენტის ხილვა სურს. კახა კალაძე ელჩებს თანამშრომლობისა და მხარდაჭერისთვის მადლობას უხდის და ამბობს, რომ სწორედ მათი ჩართულობით იქნება შესაძლებელი ქვეყნის პოლიტიკური კრიზისიდან გამოსვლა. პარტიის ოფისში გამართულ ბრიფინგზე კალაძემ ქართული ოცნების ამომრჩევლებს მოუწოდა ხვალინდელ არჩევნებზე მივიდნენ და თავიანთი პოზიცია დააფიქსირონ. მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციამ საჯაროდ უარი განაცხადა მეორე ტურში მონაწილეობაზე, მათი კანდიდატები ხვალ წარმოდგენილი იქნებიან საარჩევნო ბიულეტინებზე და ისინი კვლავაც სრულფასოვნად კანდიდატებად რჩებიან. გარდა ამისა, მაჟორიტარული საარჩევნო ოლქების დიდ ნაწილში ოპოზიციური პარტიები აქტიურად მუშაობენ ხვალ ამორჩევლის მობილიზებისათვის. აქედან გამომდინარე, გვინდა მოუწოდოთ და ვთხოვოთ ჩვენს მხარდამჭერებს ისევ იაქტიურონ ხვალ, როგორც აქტიურობით, როგორი აქტიურობითაც გამოირჩეოდნენ საპარლამენტო არჩევნების პირველ ტურში. რაც შეეხება კრიზისს, კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ვიმედოვნებ, რომ ისინი მიიღებენ სწორ გადაწყვეტილებას, სახელმწიფოებრივად სწორ გადაწყვეტილებას და პარლამენტში გააგრძელებენ მუშაობას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის, ქვეყნის იმიჯისთვის და დარწმუნებული ვარ ასევე ფასილიტატორი ელჩების ჩართულობით და მინდა მათ კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო თანამშრომლობისთვის, მხარდაჭერისთვის ზოგადად, მათი ჩართულობით ფიქრობ შესაძლებელი იქნება. ოპოზიცია არჩევნების მეორე ტურის დღეს საპროტესტო აქციებს აუქმებს და ხვალინდელ კენჭისყრას სრულ იგნორს უცხადებს. ეს გადაწყვეტილება ოპოზიციურმა პოლიტიკურმა პარტიებმა დღეს ლელოს ოფისში გამართულ შეხვედრაზე მიიღეს. მათი თქმით, სწორედ დუმილი იქნება საუკეთესო პროტესტი იმ ფარსის, რასაც ქართული ოცნება მეორე ტურს უწოდებს. ხვალ 21 ნოემბერს ამომრჩეველს ხმის მიცევა მხოლოდ ერთი პოლიტიკური პარტიისთვის, ქართული ოცნებისთვის მოუწევს, ვინაიდან ოპოზიცია მეორე ტურში მონაწილეობაზე უარი განაცხადა. ხვალ 21 ნოემბერს ერთადერთი სწორი ფორმა იმ სიყალბის მიმართ, რაც სასაც ივანიშვილის რეჟიმი არქმევს მეორე ტურს არჩევნებს, იყოს ერთადერთი სწორი მიდგომა ოპოზიციის ერთობისგან. ეს არის სრული იგნორი. ჩვენ არ გვინდა არანაირად შევიდეთ რაიმე ტიპის კოლიზიაში თვითონ ამომრჩეველთან, მიუხედავად იმისა, მოგწონს თუ არ მოგწონს იმ სამორჩეველი, ეს არის ჩვენი მოქალაქეები. ჩვენ ვაცნობიერებთ იმას, რომ ეს მეორე ტური არის თავიდან ბოლომდე ფიქცია, ამიტომ საზოგადოების ყველაზე სწორი რეაქცია, ისევე როგორც მთელი პოლიტიკური ოპოზიციის სპექტრის სწორი რეაქცია ამასთან დაკავშირებით, არის იგნორი. ნებისმიერი სახის აქცია, რომელიც არ უნდა დაგეგმო, მაინც გარკვეულ მნიშვნელობას ანიჭებს მეორე ტურებს. რაღაც პოლიტიკურ დატვირთვას ვაძლევთ, ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტება, რომ საერთოდ არანაირი აქცია არ გავაკეთოთ, სრული იგნორირება ხვალინდელი დღის, იმიტომ რომ აი მაგალითად იმ ახალგაზრდა თაობას, რომელსაც არ უცხოვრია საბჭოთა კავშირში და არ იცის რა არის საბჭოთა კავშირი, ხვალ ეძლევა უნიკალური შანსი, რომ ერთი დღე იცხოვროს საბჭოთა წყობილებაში, საბჭოთა საქართველოში, ნახოს როგორ ირჩევდნენ ერთპარტიულ პარლამენტს და ერთპარტიულ ხელისუფლებას საბჭოთა პერიოდში. ხვალინდელი დღე იქნება დასაწყისი ერთპარტიული მართველობის, რაც ბოლო 30 წელზე მეტი არ ყოფილა, ანუ კომუნისტური პარტიის და საბჭოთა წარსულის მოლოდინში ვარ და საბჭოთა რეალობა იქნება ხვალინდელი დღე, როდესაც ერთ პარტიას, კომუნისტურ პარტიას მიდიოდნენ და ფორმალურად ზოგი აძლევდა, ზოგი არც აძლევდა ხმას, მაგრამ აი ესე იყო. აი ამ რეალობაში შევდივარ. დღეს ვიმსჯელეთ, ამის საუკეთესო გადაწყვეტილება არის ამ პროცესის სრულად იგნორირება და ამ ფარსისგან თავის მაქსიმალურად შორს დაჭერა. ამიტომაც ჩვენ ხვალ არ გვექნება საპროტესტო ღონისძიება და ეს დუმილი და იგნორირება იქნება საუკეთესო პროტესტი იმ ტყუილისა, რასაც ქართული ოცნება ასაღებს მეორე ტურად.
თბილისში საპროტესტო აქციები გაუქმდა, თუმცა ცოცხალი ჯაჭვი და პროტესტი დღეს ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებმა აჭარის უმაღლესი საბჭოს შენობასთან გამართეს. ადგილობრივ საკანონმდებლო ორგანოსთან ოპოზიციური პარტიების ახალგაზრდული ორგანიზაციების წარმომადგენლები შეიკრიბნენ და გაყალბებული არჩევნები გააპროტესტეს. აქციის მონაწილეები ხელახალი არჩევნების ჩატარებას ითხოვენ და აცხადებენ, რომ პროტესტი იქამდე არ შეწყვეტენ, ვიდრე მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება. ჩვენი პროტესტი გრძელდება, გაგრძელდება მანამ, სანამ ვერ გავაგებინებ და ვერ მივახვედრებ ამ ხელისუფლებას, რომ არ შეიძლება საკუთარ მოქალაქეებს ასე მოექცე. არ შეიძლება ერთადერთი რაც დარჩა ამ ადამიანებს დარჩა ხმა და ისიც მოიპარო და ჩაიდო ჯიბეში. ავლადობა და პროვოკაციები არის ქართული ოცნების ხელწერა. ჩვენ ბიძინა ივანიშვილს თავისი ქართული ოცნებით აუცილებლად ძალიან მშვიდობიანი აქციები დავასრულებთ და ვაიძულებთ მას მისი მონაწილეობით ან მის გარეშე ამ ქვეყანაში ჩატარდეს ხელახალი სამართლიანი არჩევნები. ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური კრიზისიდან გამოსვლის გზებზე სტრატეგიული ანალიზის ცენტრში იმსჯელეს ორგანიზაციის ექსპერტები აცხადებენ, რომ ქვეყანა ჩრდილოეთ კორეას ემსგავსება და არსებობს საფრთხე, რომ ერთპარტიული პარლამენტი მივიღოთ. ექსპერტები ამბობენ, რომ კრიზისიდან გამოსასვლელად ხელისუფლებას გარკვეულ კომპრომისებზე წასვლა მოუწევს, რისთვისაც პირველ რიგში ცესკო სრული რეორგანიზაცია და რიგ გარეშე არჩევნების ჩატარებაა საჭირო. ერთი მხრივ იმას უნდა შევთანხმდეთ, რომ რაცა უნდა მოხდეს, ცესკოს სრული რეორგანიზაცია საჭირო და ძალიან სიღრმისეული რეფორმები, ამაზე ამერიკელებმაც გააკეთეს განცხადება, ნახეთ ხო, და ყველა ამბობს ამას, იმიტომ რომ ამდენი ლეგიტიმაციის პრობლემა როცაა ცესკო, აუცილებლად უნდა მისი რეფორმა მოხდეს და მეორე უნდა გამოიკვეთოს კომპრომისები, ეს რა იქნება, იქნება ეს რაღაც კოალიციური მოდელი, რომელზეც შეიძლება ერთის მხრივ ჩვენ ვისაუბროთ, თუ ორივე მხარე დათანხმდა რა თქმა უნდა ამას, ან მეორე მხრივ შეიძლება პარლამენტში იყოს კოალიციური მოდელი და არა ხელისუფლებაში და პასუხისგებლობები გაიზიარონ. ესე შეიძლებაა. ანუ რა უნდა იყოს ეს კომპრომისი? ის რომ ეს არჩევნები გაყავდა და არ შეესაბამებოდა სტანდარტებს, ეს ნათელია და კიდევ თანდათან უფრო ნათელი ხდება. ასე ვთქვათ, რიგ გარეშე არჩევნების ჩატარება იგივე სისტემით, იგივე პრობლემებს წარმოშობს, ამიტომ საჭიროა რა ჯერ გავასწოროთ სისტემა. ეს არ ვერ მოხდება მარტო ხელისუფლების მხრიდან ან მარტო ოპოზიციის მხრიდან, ორივე მხარე უნდა ჩაერთოს პირველ რიგში, საკანონმდებლო ბაზა უნდა შეიქმნას, შეიცვალოს ეს ყველაფერი და შემდეგ უკვე მივიდეთ რიგ გარეშე არჩევნებამდე. სხვა გამოსავალი ჩვენი გადასახედიდან არ არსებობს. საარჩევნო უბნებთან სირცხვილის დერეფნების ორგანიზება დანაშაულის ნიშნებს შეიცავს და შესაბამის ძირიაგირება მოხდება. ამ განცხადებას საპარლამენტო არჩევნების მეორე ტურამდე ერთი დღით ადრე შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე აკეთებს. კახა საბანაძის ინფორმაციით, გარკვეული პოლიტიკური ჯგუფების განცხადებები საარჩევნო უბნებთან ეგრეთ წოდებული სირცხვილის დერეფნების მოწყობასთან დაკავშირებით საქართველოს კონსტიტუციით გარანტირებულ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების ფარგლებს ცდება. შინაგან საქმეთა სამინისტრო აფრთხილებს შესაბამის პოლიტიკურ ჯგუფებს, რომ მათი მხრიდან სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული ქმედებების ჩადენის შემთხვევაში პოლიციამ ყისიერად იმოქმედებს. ხაზგასმით აღნიშნავთ, რომ საარჩევნო უბნებთან სირცხვილის დერეფნების ორგანიზება თავისი შინაარსით აშკარად ცდება კონსტიტუციით გარანტირებულ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების კანონით დადგენილ ჩარჩოებს. არღვევს მოქალაქის კონსტიტუციით გარანტირებულ უფლებას, საფრთხეს უქმნის საზოგადოებრივ უსაფრთხოებას და შეიცავს სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებულ დანაშაულის ნიშნებს, რადგან ერთნიშნულად მიზნად ისახავს საარჩევნო ნების განხორციელებისათვის ხელის შეშლას და პირდაპირ ზემოქმედებას ახდენს ამორჩევაზე, რათა თავისი ნების საწინააღმდეგოდ უარი თქვას არჩევნებში მონაწილეობის მიღებაზე. შინაგან საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს შესაბამის პოლიტიკურ ჯგუფების წარმომადგენლებს მათი მხრიდან სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული ქმედების განხორციელების შემთხვევაში პოლიცია მოახდეს ყისიერ რეაგირებას. დიდქალაქებში დაწესებული გადაადგილების შეზღუდვა ორი დღით მოიხსნება. საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით დღეს და ხვალ საღამოს 10-დან დილის 5 საათამდე გადაადგილებაზე დაწესებული შეზღუდვა გამონაკლისის სახით უქმდება. ცვლილება მთავრობის შესაბამის დადგენილებაში შევიდა. მიზეზი 21 ნოემბერს საქართველოში დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნების მეორე ტურია. დაწესებული შეზღუდვა 22 ნოემბრის 22 საათიდან ისევ ამოქმედდება. უწყებათა შორის მას საბჭომ საარჩევნო უბნებზე ეპიდემიოლოგიური უსაფრთხოების წესების დაცვის საკითხიც
განიღილა. აღინიშნა, რომ ისევე როგორც 31 ოქტომბერს, 31 ნოემბერსაც 17-ვე ოლქის საარჩევნო უბნებზე ეპიდემიოლოგიური უსაფრთხოების ნორმები ზედმიწევნით იქნება დაცული. რამდენადაც საარჩევნო უბნების დახურვის შემდეგ მიმდინარეობს შესაბამისი პროცედურები, გადაადგილებასთან დაკავშირებით დაწესებული შეზღუდვა, რომელიც მოქმედებს ღამის 10 საათიდან დილის 5 საათამდე პერიოდში, დროებით გამონაკლისი სახით გაუქმდეს 2020 წლის 20 ნოემბრის, ანუ დღეს 22 საათიდან 22 ნოემბრის 22 საათამდე პერიოდში. შეზღუდვა ისევ ამოქმედდება 22 ნოემბრის ღამის 10 საათიდან. ამასთან გვინდა ხაზგასმით აღვნიშნოთ, რომ ისევე როგორც 31 ოქტომბერს ყველა საარჩევნო უბანზე დაცული იყო ეპიდემიოლოგიური უსაფრთხოების ნორმები, 21 ნოემბერსაც 17-ვე ოლქის საარჩევნო უბნებზე აღნიშნული ეპიდემიოლოგიური ნორმები სრულად იქნება დაცული. კორონავირუსის მორიგი ანტირეკორდი ბოლო 24 საათში საქართველოში ინფექცია 3768 ადამიანს დაუდგინდა. COVID-19-ს გასულ დღე-ღამეში კიდევ 41 ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა. კორონავირუსი დაიღუპა ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიის ეპისკოპოსის 65 წლის ლაზარე სამადბეგიშვილი. ის ონკოპაციენტი იყო და თბილისის ერთ-ერთ კლინიკაში მგზავრობდა. ბოლო 3 დღის განმავლობაში კი კონტაქტური არ იყო. ეპისკოპოსი ლაზარე 1982 წლის 21 მარტს ხელდასმულ იქნა მღვდლად. მოგვიანებით არიკვეცა მონაზვნად და არქიმანდრიტის წოდებით მრავალი წელი მსახურობდა საქართველოს საპატრიარქოს დასავლეთ ევროპის ეპარქიაში. 2016 წლიდან დაადგინეს ბორჯომისა და ბაკურიანის ეპისკოპოსად. საპატრიარქომ სამძიმრის წერილი სოციალურ ქსელში გაავრცელა და ეპისკოპოსის გარდაცვალების გამო მწუხარება გამოთქვა. ქვეყანაში გარდაცვლილთა საერთო რაოდენობა 894, ხოლო ინფიცირების საერთო მაჩვენებელი 96860 ადგენს. ჯანდაცვის სისტემა პანდემიას ვეღარ უმკლავდება, რის გამოც საკოორდინაციო საბჭო საზოგადოებრივ ტრანსპორტსა და დიდ სავაჭრო ცენტრებში შეზღუდვების დაწესების საკითხზე მსჯელობს. პანდემიის ეპიცენტრად ისევ დედაქალაქი რჩება, სადაც 24 საათში ინფექცია 1453 ადამიანს დაუდგინდა და 19 პაციენტი გარდაიცვალა. გასულ დღე-ღამეში რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა ვირუსისგან განკურნებულ ადამიანების კუთხითაც. ასეთი ბოლო 24 საათში 4055 ადამიანია. თბილისში 19 პირი, აჭარაში 5, იმერეთში 12, ქვემო ქართლში 2, მცხეთამთიანეთში 3 ადამიანი. თბილისში გამოვლენილია ახალი დადასტურებული 1453 შემთხვევა, აჭარის რეგიონში 676, იმერეთში 541, ქვემო ქართლში 183, შიდა ქართლში 165, გურიაში 42, სამეგრელოსა და ზემო სვანეთში 363, კახეთის რეგიონში 110, მცხეთამთიანეთში 96, სამცხე-ჯავახეთში 95, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 24 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ამ ეტაპზე ინფიცირების მიმდინარე აქტიური кейსი გახლავთ 18008. თბილისის შემდეგ ცხელწერტილებად ისევ აჭარა 676 ახალი COVID ინფიცირებულით და იმერეთი 551 ახალი კორონა პაციენტით რჩება. გასულ დღე-ღამეში აჭარაში 5, იმერეთში კი 12 პაციენტი დაიღუპა. COVID-19-ს კიდევ 2 ექიმი ემსხვერპლა. 73 წლის ექიმი ბათუმში, ხოლო 72 წლის ინფიცირებული მედიკოსი ქობულეთში გარდაიცვალა. COVID-19-ს ემსხვერპლა ბობოყვათის ტექსტილის ფაბრიკის 4 თანამშრომელი. ფაბრიკაში 1200 ადამიანია დასაქმებული, მათგან 100 COVID ინფიცირებულია. კორონავირუსის შემთხვევები რეკორდულად მატულობს ქვეყნის სხვა რეგიონებშიც. ქუთაისში კლინიკა ბომონდის COVID ცენტრში 13 COVID ინფიცირებული ორსული შეიყვანეს. ამ დროისთვის კლინიკაში COVID დადებითი 42 ორსულია მოთავსებული. 6 პაციენტი არის აპარატულ სუნთქვაზე, 34 პაციენტი CPAP რეჟიმში ღებულობს ჟანგბადს, კუშინ 14 პაციენტი გამონჯამრთელდება და გაწერილი იქნა ბინაზე. სამწუხაროდ 24 საათის განმავლობაში 5 პაციენტი გარდაიცვალა აჭარის რეგიონში, აქედან 2 ბათუმის სამედიცინო ცენტრში, 2 ქობულეთის სამედიცინო ცენტრში და 1 ჩვენთან რესპუბლიკურში. ჩვენთან გარდაიცვალა 78 წლის ქალბატონი, რომელიც იმყოფებოდა რეანიმაციურ განყოფილებაში. ლაბორატორიული კვლევები ჩაუტარდება დღეს თენგის ცერცვაძეს. ქვეყნის პირველი ინფექციონისტი, რომელსაც რამდენიმე დღის წინ კორონავირუსი დაუდგინდა, საავადმყოფოში გადაიყვანეს. ცერცვაძის ჯანმრთელობის მდგომარეობა დაავადების მე-6 დღეს გაუარესდა. მას ომხრივი COVID პნევმონია და იმუნიტეტის მაჩვენებლების მნიშვნელოვანი გაუარესება აღინიშნება. რაც შეეხება თენგის ცერცვაძის მეუღლეს, ანატოფურიას ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და მკურნალობას სახლში აგრძელებს. 65-ით გაიზარდა COVID ინფიცირებულთა რიცხვი ოკუპირებულ აფხაზეთში. 2 პაციენტი კი გარდაიცვალა. რეგიონში სულ 140 აქტიური შემთხვევაა. 3603-მა ინფექცია დაამარცხა, ხოლო 67 დაიღუპა.
47 მილიონს გადააჭარბა კორონავირუსით გარდაცვლილთა რიცხვმა მსოფლიოში. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ინფორმაციით, ბოლო ორი კვირის განმავლობაში COVID-19 სიკვდილიანობის მაჩვენებელი 18%-ით გაიზარდა. მათი განცხადებით, ევროპაში კორონავირუსით ყოველ 17 წამში ერთი ადამიანი იღუპება. ვირუსით გარდაიცვალა სერბეთის პატრიარქი ირინეოსი. 90 წლის ირინეოს კორონავირუსი 4 ნოემბერს დაუდასტურდა. მას ბელგრადის სამხედრო ჰოსპიტალში მკურნალობდნენ. კორონავირუსის ყველაზე მეტი 12 მილიონი შემთხვევა ამერიკის შეერთებულ შტატებში ფიქსირდება. მეორე ადგილს 9 მილიონი შემთხვევით ინდოეთი იკავებს. მესამე ეს კი 6 მილიონამდე ინფიცირებულით ბრაზილია. რთული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობაა საქართველოს მეზობელ სახელმწიფოებშიც. კორონავირუსით ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 2 მილიონს გადააჭარბა რუსეთში. სპეციალური საკარანტინო რეჟიმი დეკემბრის ბოლომდე გახანგრძლივდა აზერბაიჯანში. უკრაინაში კი ბოლო 24 საათში კორონავირუსის 13000-ზე მეტი შემთხვევა გამოვლინდა. შეზღუდვებს რამდენიმე ქალაქში ამკაცრებს სამხრეთ კორეა. ახალი შემთხვევების რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა იაპონიაში. ქვეყანაში ვირუსის შემთხვევების დღიური მაჩვენებელი 2000-ს გასცდა. ჩინეთში კი ბოლო 24 საათში ვირუსი მხოლოდ 12 ადამიანს დაუდასტურდა. ყველა შემთხვევა იმპორტირებულია. ფეხბურთელ გიორგი შაქარაშვილის საქმეზე მსჯავრდებულ 300 წლოვანს 5 წლითა და 3 თვით, 200 წლოვანს 6 წლითა და 9 თვით, კიდევ ერთს კი 3 წლითა და 9 თვით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. გადაწყვეტილება მცხეთის რაიონულ სასამართლოში მოსამართლე მაია ოშხარელმა რამდენიმე წუთის წინ გამოაცხადა. ადვოკატები გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. გახმაურებული საქმის პროკურორი კი ამტკიცებს, რომ სასამართლო პროცესების მიმდინარეობისას ბრალდებულთა წინააღმდეგ არაერთი მტკიცებული ბაწარადგინეს. აღნიშნული სასამართლო საქმეზე ბრალდების მხარემ წარმოადგინა არაერთი ერთმანეთთან შეთანხმებული აშკარა და დამაჯერებელი მტკიცებულებები, რითიც სასამართლო უტყუარა დარწმუნდა იმაში, რომ ექვსივე პირი კონფლიქტში მყოფი არასრულწლოვანი ბრალდებულები ნამდვილად დამნაშავეები არიან. დაცვის მხარეს არც ერთ წარმომადგენელს არ წარმოუდგენია არც ერთ მტკიცებულება, რომელიც რომელიმე ბრალდებულის უდანაშაულობას დაადასტურებდა. დღესვე თბილისის საქალაქო სასამართლოში გახმაურებული საქმის კიდევ ერთ ეპიზოდზე პროცესი გაიმართა. საუბარია ჯგუფურ ძალადობაზე, ძალადობის ორგანიზებაზე, მასში მონაწილეობასა და თავისუფლების უკანონო აღკვეთის საქმეზე, რომელზეც 8 პირია ბრალდებული. სხდომაზე ბრალდების მხარეს 7 მოწმე დაიკითხა. პროკურორის განცხადებით, მოწმეები მცხეთაში აგარაგზე მყოფი პირები იყვნენ, რომლებმაც სასამართლოს კონფლიქტთან დაკავშირებით ინფორმაცია მიაწოდეს. ბრალდების მხარის მოწმეების ჩვენებებიდან შევიტყვეთ, რომ ისინი ესწრებოდნენ აგარაგზე განვითარებულ მოვლენებს გულისმოფ. კონკრეტული ღონისძიების აღნიშვნაზე ისინი იქ იყვნენ და შეესწრნენ კონფლიქტს. რა დროსაც კონფლიქტში ზოგიერთი მათგანი, ვისაც ისინი ხედავდნენ, იყო მათთვის უცნობი პიროვნება, ხოლო ზოგიერთი კონფლიქტის მონაწილე პირები იყვნენ მათი ნაცნობები, გულისმოფ. საბაჭხარტიშვილს ერთ-ერთ ჩემი დასის ქვეშყობს და შესაბამისად კონკრეტული მოწმეების ჩვენებებით, ვისაც დღეს მოუსმინა სასამართლომ და მხარეებმა, ამ მოწმეების მიერ დასახელებული არ ყოფილა კონკრეტული დაზიანების მიყენების ფაქტი. ბრალდების მხარის მიერ დაიკითხა 7 მოწმე, რომლებიც იყვნენ სტუმლები დაბადების დღეზე, 18 ივნის, და მათი საუბრის დაბადების დღეზე განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, მათ შორის ძალადობის ფაქტებთან დაკავშირებით. მათი ჩვენებები ხდება იდენტიფიცირება იმ პირების, ვინც უშუალოდ მიიღეს ჯგუფში მონაწილეობა. ეს არის საუბარი არის 18 ივნისის ეპიზოდზე, რაც მოხდა დაბადების დღის ცენტრთან სიახლოვეს. საქმეში არსებული მასალები, ანუ თვითონ ჩვენებებშიც მათ დაასახელეს სახელი და გვალები იმ ბარკიონებს. გიორგი შაქარაშვილის საქმეზე სულ 17 პირია დაკავებული, მათგან 6 არასრულწლოვანი იყო. ამჟამად კი ყველა მათგანი ზხის გარდა სრულწლოვანია. ლაშა შერმადინს, ნიკოლო სუცგრიძესა და გიორგი მერაბიშვილს ჯგუფურ ძალადობას, ორგანიზებას და მასში მონაწილეობას, აკაკი ქრივიშვილს, ნიკოლოს ქანაშვილს და ზხის ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობას, ზხის და აკაკი ქრივიშვილს ასევე თავისუფლების უკანონო აღკვეთას ედავებიან, რაც დაზარალებულ გურამ ამირხანაშვილისთვის თავისუფლების აღკვეთას მოიცავს.